ლევან მოსიაშვილისა და ფრანგი ფოტოხელოვანის ალენ პიზენის ერთობლივ გამოფენას ეროვნული ბიბლიოთეკა მასპინძლობს. ექსპოზიცია სახელწოდებით გაზაფხულის ფერები ქართველი მხატვრის აბსტრაქციებს წარმოგვიდგენს, რომელიც ფერებით, სტილითა და განსხვავებული ხედვით გამოირჩევა. ფრანგი ხელოვანი მხატვრის განწყობას ეხმიანება, მან სპეციალურად ამ გამოფენისთვის საფრანგეთიდან ფოტონამუშევრების სერია ჩამოიტანა, რომელიც განსხვავებულ ხედვასაც წარადგენს. გამოფენა დღეს 8 საათზე გაიხსნება და 30 აპრილამდე გაგრძელდება. ჩვენთვის ეს დიდი ზეიმია, ისევე როგორც ქართველი მაყურებლისათვის. ალბათ ნახავენ ამ განწყობას, ამ ახალ გაქანებას, ამ მიმართულებებს, რაზეც მე ვმუშაობ და ბატონი ალენი მუშაობს. ვფიქრობ, რომ ასეთი ერთობლივი პროექტები ძალიან საინტერესოა ყველასათვის. უკვე დიდი ხანია გაზაფხულის თემასთან დაკავშირებით ვფიქრობ ფოტონამუშევრების შექმნას. მოხარული ვარ, რომ ჩვენი ერთობლივი გამოფენა გაიხსნება. მე გამოფინე როგორც შავ-თეთრი სერია, ასევე ფერადი ფოტოებიც. იმედია დამთვალიერებელი დადებითად შეგვაფასებს.